ყველა ვიცით, რომ მანქანაში არის ძრავი, რომელიც ამ მანქანას ამოძრავებს, გამოიმუშავებს რაღაც სიმძლავრეს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ძრავები არსებობს 4 ცილინდრიანი, 6 ცილინდრიანი, 8 ცილინდრიანი, 5 ცილინდრიანი, 12-იანი და ასე შემდეგ. ბევრმა თქვენთაგანმა დამწყებმა ავტომოყვარულმა ზოგმა ისიც კი არ იცის, როგორ გამოიყურება ძრავი შიგნიდან და რისგან შედგება. გამარჯობა, მე ვარ გიორგი გელაშვილი, გელაშვილი პერფორმანსი. დღევანდელ ჩვენ ვიდეოში შემოგთავაზებთ Mitsubishi Lancer Evolution 9-ის ძრავის აწყობას. დღევანდელი ვიდეო იქნება უფრო ტექნიკური და თუ ვინმე გაზაობას ელოდებით ან რაღაცა ხიარლობას, გადართეთ სხვა ვიდეოზე, ეს არ გამოგადგება და არ იქნება თქვენთვის საინტერესო. ვიდეოში ავხსნი დეტალურად, როგორ ხდება ამ ძრავის აწყობა, რა ნაწილებს გამოვიყენებთ, რა დანიშნულებით იქნება აწყობილი, რა არის ამ ძრავის მიზანი. წინასწარ დიდ ბოდიშს მოგიხდით, იმიტომ რომ გამართული ქართულით ვერ ვიმეთყველებ, იმიტომ რომ ქართული ტექნიკური ენა არ ესმის ძალიან ბევრს, მათ შორის მეც. შევეცდები მაქსიმალურად გასაგებ ენაზე მოვყო ყველაფერი, ისე რომ ყველასთვის გასაგები იყოს. ძრავის აწყობის პროცესი იქნება გადაღებული სერიებად, რადგანაც იქნება საკმაოდ ხანგრძლივი და მასალა არის ძალიან ბევრი, ასახსნელი და სალაპარაკოც არის ბევრი. აქედან გამომდინარე გადავწყვეტეთ, რომ სერიებად დავყოთ და ნაწილ-ნაწილ შემოგთავაზოთ ვიდეოები და დღევანდელი იქნება პირველი სერია, სადაც მოვყვები უშუალოდ ბლოგის, ანუ ეგრეთ წოდებული ნიზის აწყობის შესახებ, რისგან შედგება იგი, როგორ იწყობა, რა არის აწყობისთვის საჭირო და ასე შემდეგ. მაშასე დავიწყოთ. საიდან იწყება ძრავის აწყობა? პირველ რიგში დაათვალიერეთ გარშემო. როგორც ხედავთ, მოწესრიგებული არის გარემო და მაქსიმალურად არის ჰიგიენური პირობები დაცული, სისუფთავე, ყველა ნაწილი არის გარეცხილი და გასუფთავებული და რაც ყველაზე მთავარია, ხელები უნდა იყოს სუფთა და სუფთა ხელით უნდა დაიწყოს საქმის კეთება და სუფთა ხელით უნდა დაამთავროს. ეს არის აუცილებელი პირობა იმისთვის, რომ წესიერი ძრავი გამოგივიდეს, სუფთა ძრავი გამოგივიდეს და არ ქონდეს შემდგომ პრობლემები კლავიშების დახაზვასთან, ზეთის ნასოსის გაფუჭებასთან, პორშინების დახაზვასთან და ასე შემდეგ. ძალიან მნიშვნელოვანია ძრავის აწყობის დროს შეინარჩუნო მაქსიმალური სისუფთავე. მესმის რომ ყველას არ აქვს იმის პირობები, რომ იქონიოს სუფთა გარაჟი, სუფთა სამუშაო გარემო, მაგრამ შეგიძლიათ გაათავისუფლოთ და გაასუფთავოთ თქვენი სამუშაო მაგიდან, დააფინოთ ზედ კარტონი იქნება თუ რაღაცა ტილო არ აქვს მნიშვნელობა და სუფთა ზედაპირზე და სუფთა სივრცეში ააწყოთ ძრავი. ძალიან ბევრი მინახავს ძირს აწყობილი, მუხლებზე აწყობილი, მიწაზე აწყობილი და ძალიან ბევრი მინახავს ისეთი, ვინც საერთოდ არ ერიდება და არ ფიქრობს იმაზე, რომ სისუფთავე არის საჭირო ძრავის აწყობისას. ზოგი ტალახიანი ხელებით აკეთებს, შემდეგ უკვირს რატო ფუჭდება, რატო ემართება 1000 პრობლემა და სხვა. ამ კონკრეტულ შემთხვევაში ეს ყველა ნაწილი არის გარეცხილი რამოდენიმეჯერ კერხერით, ბენზინით, ჰაერით, ტილოთი. მაგის და მიუხედავად თქვენც დაინახავთ ვიდეოში გზადაგზად ყველა დეტალს გავასუფთავებ ხელახლა და თქვენი თვალით დაინახავთ თუნდაც ეს გარეცხილი ბლოკი როგორი ჭუჭყიანი არის იმის და მიუხედავად რომ გავრეცხე ქაფითაც, კერხერითაც, ბენზინითაც და ტილოთის ვედეთით და ბრეიქ კლინერით. და თქვენთან ერთად დავზეთავ ამ გილზის ზედაპირს და ჩავატარებ აგერ აი ამ სალფეტკს და თქვენთან ერთად ნახავთ როგორი სუფთა არის ზედაპირი. უნდა ვეცადოთ, რომ მაქსიმალურად სუფთა ზედაპირი დავტოვოთ, სანამ დავიწყებთ აწყობას. იმიტომ რომ ეს ჭუჭყი, რაც არის ცილინდრის კედლებზე დარჩენილი, იმის და მიუხედავად, რომ ჰონი არის ჩატარებული და ბევრჯერ მაქვს გარეცხილი, მაინც არის ჭუჭყი ზედაპირზე, რომელიც უნდა მოშორდეს. და ეს ჭუჭყი საბოლოო ჯამში მოხდება თქვენს ზეთში და ზეთიდან კლავიშებში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და გამოიწვევს 1000 პრობლემას, რაც ძალიან ხშირად ხდება ხოლმე ფორუმებზე, ინსტაგრამზე, ფეისბუქზე და ასე შემდეგ ძალიან ბევრი ფეილი იჩითება ხოლმე ეს ზუსტად ასეთი პრიმიტიული მიზეზების და გამო. მე არ ვარ მატორისტი და ჩემი სიამოვნებისთვის ვაკეთებ ამას.
და გიზიარებთ უბრალოდ ჩემს გამოცდილებას, ჩემს ცოდნას და ჩემ პირად შეხედულებას. შეიძლება ვიღაცა თქვენთაგანი რაღაცაში არ დამეთანხმოთ, მაგრამ მე ამ ვიდეოში ავხსნი იმას, თუ რას ხედავ მე, როგორ მიმაჩნია სწორად და როგორ გამოიყურება ჩემი აწყობილი ძრავი. დავიწყებ ჩვენი ძრავის შესახებ მოყოლას. ეს არის Mitsubishi Lancer Evolution 9-ის ბლოკი. ეს არის ჩუბუნის ბლოკი, არ არის ალუმინი. კონკრეტული არის 4G63 ძრავის. ამანქანის დანიშნულება იქნება ყოველდღიური მოხმარება, თუმცა სიმძლავრე იქნება საბურავზე 600 ცხენის ძალაზე უფრო მეტი. ჩვენი ძრავი შედგება აი ამ კომპონენტებისგან, რომელიც არის დალაგებული მაგიდაზე. სანამ ძრავის აწყობას დავიწყებდე და შეუდგებოდე საქმეს, მინდა მოგიყვეთ პატარა ისტორია ამ მანქანის შესახებ. ამ მანქანას ჰქონდა საბურავზე 550-დან 600 ცხენის ძალამდე გამომუშავებული, როდესაც ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ შევცვალოთ შატუნები, იმისთვის რომ უფრო მეტი ძალა გამოვიმუშავოთ უფრო უსაფრთხოდ და არ გქონდეს ის რისკი, რომ შატუნი გაწყდეს და რაღაც. აქედან გამომდინარე, აწყობილი მუშა ჯამრთელი ძრავი დავშალეთ და შევიძინეთ ახალი შატუნები, რომელიც არის Menlis ფირმის. და ამის გამო მოუწია ძრავს დაშლა და ხელახლა აწყობა. აქედან გამომდინარე, პორშინები ვიზუალურად ეთყობა კიდევაც, რომ არის ნამუშევარი და ვიღაცამ არ იფიქროს, რომ მეორადი ნაწილებით ხდება ამ მანქანის აწყობა. არა, ახალი ნაწილებით იყო აწყობილი, გაიარა რაღაც რაოდენობა კილომეტრაჟი, დავშალეთ და იგივე ნაწილებით ვაწყობთ გარდა შატუნებისა. ახლა მაგიდაზე გვიდევს ვისეკოს კოვანი პორშინები, რომელიც არის გაწვლილი 1000 ცხენის ძალაზე მეტზე. ეს არის ჩვეულებრივი იაფასიანი კოვანი პორშინი. ეს არის 1400 HD სერიის, რომელიც არის ორჯერ უფრო გამძლე და უფრო მტკიცე მასალისგან გაკეთებული, ვიდრე ჩვეულებრივი კოვანი პორშინი. ეს არის პალეცი, რომელსაც ხედავთ არის უფრო სქელი კედლით და ეს არის უფრო დიდ ძალაზე გათვლილი, ვიდრე ჩვეულებრივი ქარხნული, ან თუნდაც იგივე ჩვეულებრივი კოვანი პორშინის პალეცები. ჩვენ ვიყენებთ ამას, იმიტომ რომ საკმაოდ მაღალ ბრუნზე უნდა იმუშაოს ძრავმა და რო ავირიდოთ თავიდან რაღაცა პრობლემა ამ პალეცის გატეხვა და ასე შემდეგ, ამიტომაც გადავწყვიტეთ გამოვიყენოთ კონკრეტულად 1400 HD სერიის პორშინები. ესე იგი, გვაქვს პორშინი, პალეცი, ეს არის კალცოები ყველა ცილინდრისთვის. ესენი არის შატუნები. ეს არის დეტალი, რომელიც აკავშირებს პორშინს, ესე და ღერძს. ესე იგი, ამ ნაწილით ერგება ღერძზე, ამ ნაწილით ერგება პორშინზე. შემდეგ ესენი არის კლადიშები, ეს არის კალენოლის კარენოი კლადიშები, ეს არის შატუნის კლადიშები. ეს არის ნახევარი მთვარეები, რომელიც ღერძს იცავს იმისგან, რომ წინ და უკან არ იმოძრაოს. შემდგომ ეს არის კალენვალი, ანუ ქართულად ამას ქვია მუხლა ლილვი. ეს არის ღერძი, რომელიც ატრიალებს ამ პორშინებს ზევითქვევით შატუნებთან ერთად და ამაზე არის დამაგრებული შემდეგ მახავიკი, ტრანსმისია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს არის კალენოლის დამჭერი შეიკები, ამითი მაგრდება ბლოკზე კალენოალი. შემდეგ ეს კონკრეტული ძრავი იწყობა ARP-ს H19 ბოლტებით და ARP 2000-ის კალენოალის ბოლტებით. ესენი არის ბოლტებისგან განსხვავებით, ქარხნული ბოლტებისგან განსხვავებით, ბევრად მტკიცე და ბევრად გამძლე. ესენი არის შპილკების ტიპის სამაგრი, რომელიც გვაძლევს საშუალებას გალაუკა დავამაგროთ უფრო მყარად, ისე რომ არ შეგვეშინდეს მისი აწევის და პრაგმატიკის დაცვის. შესაბამისად, ეს კალენოალის შპილკებიც იგივე დანიშნულებით არის, გვაძლევს საშუალებას, რომ მყარად დავამაგროთ ღერძი, რომ არ გაიქცეს არსად მაღალ ბრუნზე და დატვირთვაზე. შემდეგ გვაქვს ზეთის ნასოსი, რომელიც ჩვეულებრივი Mitsubishi ზეთის ნასოსისგან ოდნავ განსხვავდება, მოდიფიცირებული გვაქვს შიგნით კბილანები, რაც საშუალებას გვაძლევს გამოიმუშაოს უფრო მაღალი წნევა და უფრო მეტი წარმადობა ზეთის. არ გვეშინოდეს იმის, რომ 9000 ბრუნზე ზეთის ნაკლებობა გვექნება. შემდეგ გვაქვს GS-ის S3 მოდელი რასპრედლები, რომელიც არის 280 გრადუსიანები. ეს ძრავი არის მივეკით, ანუ
გასაგებენაზე არის ვანოსიანი ძრავი, შემშვებ რასპრედვალზე აქვს ვანოსი, ხოლო გამშვებ რასპრედვალზე ვაპირებთ რომ დავაყენოთ ტომის რეგულირებადი შკივი, რაც საშუალებას მოგცემს ჩვენს გემოზე დავარეგულიროთ გამშვებ რასპრედვალის ფაზა და დავაყენოთ ისე როგორც გვინდა, რომ გამოიმუშაოს მაქსიმალურად ფართო დიაპაზონი და მაქსიმალურად დიდი სიმძლავრე. რა თქმა უნდა, უსაფრთხოდ. ეს არის ძრავის ხუფი. ეს არის გალოგა, ეგრეთ წოდებული თავაკი. ეს ეფარება ბლოკს ზევიდან. აქ არის კლაპნები. ეს არის ფერეას ფირმის კლაპნები, რომელიც არის გათვლილი საკმაოდ დიდ ბრუნზე და დიდ სიმძლავრეზე. გალოგა არის დაპორტირებული, არის გაშლიფოვებული, გარეცხილი, გამზადებული იმისთვის, რომ უბრალოდ დავაფარო და ავაწყოთ. ამ გალოგას არაფერი არ ჭირდება. ქარხნულისგან განსხვავდება იმით, რომ აქვს პორტინგი გაკეთებული ამერიკაში, არ არის ეს რაღაც ხელით ნაჩიჩქნე იგივის გარაში. ამერიკაში გავაგზავნეთ ეს გალოგა, დააპორტირეს, გამოგვიგზავნეს და ძალიან დიდი შედეგი მივიღეთ ამ გალოგით ქარხნულისგან განსხვავებით. მაშასე დავიწყოთ ნელა-ნელა აწყობა. ახლა დროა პორშინები წამოვაცოთ შატუნებს, გავუყავთ პალცები. მე გზადაგზა, რასაც გავაკეთებ, ყველაფერს დეტალურად გადავიღებ და განჩვენებ რა როგორ ეწყობა და რა როგორ კეთდება. დარწმუნებულია, რომ ასეთი ტიპის ვიდეო ბევრი არის ინტერნეტ სივრცეში, მაგრამ ქართულ სამყაროში ძალიან იშვიათი არის ტექნიკურად სწორად ახსნილი და ნაჩვენები ვიდეოები. ამიტომ შევეცდები ჩემს გამომწერებს, ჩემს მაყურებლებს და გულშემატკივრებს ყველას გაჩვენოთ ის თუ როგორ კეთდება ჩვენთან ძრავი იქნება ეს ნასტროიკა თუ სხვა რამ. მოკლედ ეს არის პორშინი. ამ პორშინს აქვს ორივე მხრიდან ჩამკეტი კალცო. აი ასეთი ჩამკეტი კალცო იჭერს პალეტს, რომ არ გამოვარდეს აქეთ იქიდან. ახლა ავაწყობ ამ პორშინებს შატუნებზე. მაგისათვის საჭირო არის ზეთი. აუცილებლად უნდა დაიზეთოს ორივე ხვრელი, სადაც პალეტი გადის. თვითონ პალეტის ზედაპირიც უნდა დაიზეთოს. ამისათვის ხელის გასვრა არ უნდა დაგვენანოს და არ უნდა შეგვეშინდეს. შატუნის სამუშაო ზედაპირი, სადაც პალეტმა უნდა იმოძრავოს, აუცილებლად უნდა დაიზეთოს კარგად. რა ისე იდეალურად არ მიდის ყველაფერი, როცა როგორ ხინდა. ყოველთვის ყველაფერი იდეალურად არ მიდის და ამერიკაში გადაღებულ ვიდეოებს რო უყურებთ ან გერმანიაში გადაღებულ ვიდეოებს რო უყურებთ, ძალიან ბევრ რაღაცას მალავენ, არაჩვენებენ და ჩვენამდე მოდის ის პროდუქტი, რაც გვაჩვენებს, რომ ყველაფერი იდეალურად ხდება, არავით არის შეცდომები არ მოსდით, ყველაფერი ეს კარაქივით მიდის ნაწილში და ასე შემდეგ. რეალობა კი ასეთია. იმის და მიუხედავად, რომ ეს არის ძვირადღირებული ნაწილი, ესეც ძვირადღირებული ნაწილი არის ისეთი უმნიშვნელო ნიუანსები, რამაც შეიძლება გაგჭედოს და გამოუცდელობის გამო ვერც კი მიაქციო ყურადღება და ვერც გაიგო რაში არის საქმე. აი როგორც არის ეს. ეხლა უნდა ავდგე, ავიღო ეს 2000-იანი შკურკა, პალეტი და ესე უნდა ვასუფთავო. იმიტომ კი არა, რომ ეს ნაწილი არ ვარგა, ან ეს ნაწილი არ ვარგა. არა, უბრალოდ ეს არის ელემენტარული ნიუანსი, რომელიც გამოცდილებიდან გამომდინარე მოდის და გამოცდილებიდან სწავლობ ყველაფერს. რა თქმა უნდა, საკუთარ შეცდომებზე სწავლობს ყველა და არ არსებობს ისეთი სასწავლებელი ან ისეთი პიროვნება, რომელიც ადგება და აბსოლუტურად ყველაფერს ერთიანად გასწავლის და აგიხსნის. არა, ეს ყველაფერი მოდის გამოცდილებიდან და საკუთარ შეცდომებზე და საკუთარ პრაქტიკაზე სწავლობ ყველაფერს. ასე ვისწავლე მე. აი, შეხედე. ერთნაირი ზედაპირი გახდა სუფთა
ყოველგვარი ზეთის კვალის გარეშე. ის კვალი, რაც ქონდა ყვითელი, ხელში საერთოდ არ იგრძნობოდა. თუმცა თქვენ თვალით ნახეთ, როგორ გაიჭედა პალეცი შატონში. ახლა ხელახლა დავზეთოთ. და შევამოწმოთ. რაღაცა. აჰა. გავიდა ჯიგარში, გავიდა. თითქოს და უნიშნელოა, ხო? რა არის? უბრალოდ ყვითელი ფერის ესა აქვს. შეფერილობა ზეთის. თუმცა ეგ საკმარისია იმისთვის, რომ აჰა, ეგ გაიჭედა. ესე იგი, დავუბრუნდეთ ისევე პორშინს. დავზეთოთ. ყველა პორშინს აქვს თავისი მხარე და ყველა შატონს აქვს თავისი მხარე, რომელი მხრითაც უნდა შევიდეს ერთი მეორეში. აჰა. პალეცი შევიდა. ეხლა ამას უნდა დავუყენოთ თავის ჩამკეტი, რომელიც არის აგერ. ამის ჩაკეტვა საკმაოდ ისეთი საჩალიჩოა. ყველა შეიძლება თავისი მეთოდი ქონდეს ამ კალცოს ჩასმის, მაგრამ მე ჩემი მეთოდი მაქვს და ასე ვაკეთებ. შეიძლება ვიღაცას რაღაცა სპეცი ინსტრუმენტი ქონდეს. მაგრამ აი ეს არის სულ. ჩაჯდა, აი ეგ არის ღარი, რომელშიც ჯდება ეს კალცო და კეტავს პალეტს იმისგან, რომ არ გამოვიდეს და არსად არ გაიქცეს და არ დაგვიზიანდეს ძრავი. ეს მზად არის, გაწყობილია და შეგვიძლია გადავიდეთ შემდეგზე. ყველა საწყობას არ გადავიდებ შეგნებულად, იმიტომ რომ ერთი და იგივე საქმე არის და ერთი და იგივე ჩვენებას აზრი არ აქვს. ამიტომ ეხლა უცებ ავაწყობ ყველას და გავაგრძელებ შემდეგ გადაღებას. მეორე ძრავის აწყობა არის უბრალოდ ნაწილების ჩაყრა ბლოკში, ბოლტების დაჭერა და მორჩა. არაფერი არ ჭირდება. ეგრე არ არის. ძალიან ბევრი წვრილმანი და ნიუანსი არის. მაგალითად, ახლა ჩემთვის ის მომენტი, რომ ეს პალეცი არ ჯდება ისე თავისუფლად, როგორც მე მინდა, ჩემთვის მიუღებელია, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ 90% მატორისტების ამას არც მიაქცევდა ყურადღებას, პირდაპირ ჩატაინდა პალეცს შატონში და წავიდა. ოდესღაც როცა გაიჭედება, გაიჭედება. მერე რა. ჩემს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ დაცული იქნას ყველა ზაზორი და ყველა დაშორება, რაც არის ქარხნულად თუ არა ქარხნულად დასაშვები, რათა ჩვენმა ძრავმა იმუშაოს მაქსიმალურად დიდხანს, უსაფრთხოდ, სტაბილურად და საკმაოდ დიდ ძალაზე. დიდი ძალა არ არის მარტო ის, რომ აი დიდი წნევა ჩაბერე და всё. აი ესეთ წვრილმანებს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, როგორ დაამუშავებ და რამდენად ყურადღებიანად მოეკიდები საქმეს. ამიტომაც არის, რომ ჩვენი ძრავები განსხვავდება სხვისი ძრავებისგან, ამიტომაც არის, რომ ჩვენ ყოველთვის უფრო მეტი და უკეთესი შედეგი გვაქვს ვიდრე სხვებს და ასე შემდეგ. იმის და მიუხედავად, რომ ძალიან სქელი პალეცია და იმის და მიუხედავად, რომ ძალიან ცოტა ქონდა გარბენი ამ პორშინებს და ამ პალეტს, მაინც არის დეფექტი აღმოჩენილი.
ეს დეფექტი არის გაღუნვა, ანუ გაღუნული არის პალეტი, თუმცა თვალით არ ეტყობა, მაგრამ როგორც კი ვცდილობ შატონში ჩასმას, ეგრევე ჩნდება ის პრობლემა, რაც აქვს. ოდნავ არის დეფორმირებული, რის გამოც იჭედება და არ დგება თავის ადგილას. ამისათვის არის საჭირო ამათი შეცვლა, სხვა პალეტი უნდა შევიძინოთ და ისე ავაწყოთ. შემდეგ სერიაში მოგიყვებით დანარჩენს ყველაფერს და გავაგზავნებთ თქვენთან ერთად აწყობას. შევიჯვით. დღეისათვის ეს იყო. თუ ჯერ კიდევ არ გაქვთ გამოწერილი ჩვენი არხი, გამოიწერეთ და არ გამოტოვოთ შემდეგი სერიები. დარჩით ჩვენთან. მადლობა ყურადღებისთვის. მომავალ შეხვედრაზე.